сейчас помогаю. Практики დაგროვილი გამოცდილებიდან გამომდინარე დაიწერა ამის ტექნიკური მახასიათებლები. აღსანიშნავია, რომ ფორმები იკერება საქართველოში, სხვა შორის, უკვე წლები არის ქართული ფორმა გამოდის საქართველოში შეკერილი და რაც საკმაოდ ხელსაყრელი არის. აუდგის დასკვნა ეფუძნებოდა გასულ წლებს და საბოლოო წელი, რომელსაც ის ასახავდა, იყო 2017 წელი. დასკვნაში მითითებული პრობლემები ძირითადად და უმეტესწილად იყო მემკვიდრეობითი. 2018 წელს თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობის მიერ გატარებული თანმიმდევრული და სწორი სანივთე პოლიტიკის შედეგად 2018 წლიდან თავდაცვის ძალების სამხედრო მოსამსახურეები უკვე 100%-ით იქნებიან უზრუნველყოფილი სანივთე ქონებით. ჩვენ ვიმყოფებით ახლა ერთ-ერთ სანივთე საწყობში, თქვენ ხედავთ იმ სიმრავლეს, რომელიც აქ წარმოდგენილი არის და მინდა სიამაყით საზოგადოებას განუცხადო, რომ ქართული ჯარი 2018 წლიდან და შემდგომ წლებში იქნება სრულად უზრუნველყოფილი სანივთე ქონებით. მარაგების შევსებასთან დაკავშირებით ეს პერიოდული პროცესია და უწყვეტი პროცესი არის. შესყიდვები ხორციელდება ყოველწლიურად, ასევე გადასულები ვართ მრავალწლიან შესყიდვებზეც და შესაბამისად ყოველი შესყიდვა ავსებს ამ მარაგებს და ქნის ჯაჭვის უწყვეტობას.